Premier ministry da ministra kabinetis akhali tsevrebi frakcieebs khvdebian Merabishulma ukve upasuga frakcia Khristian Demokratiuli Mozdrobis da Zlieri Sakartvelos shekitvobs. Parlamentshi chemi kolega Nodar Chachua mushaobs da isakhla pirdapir etershi isaobrebs. Nodar, ra shekitvobi da usves qopil shinaga sakmeta ministra da kidev vis unda shekhtes Vano Merabishvili. Director Nike შეიძლება ითქვას რომ პრემიერ მინისტრისა და მინისტრთა კაბინეტის შეხვედრები პარლამენტში უკვე დასრულებულია ისინი სულ რამდენიმე წუთის წინ ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს შეხვდათ შეხვდნენ შეხვედრა დახურულ წასმებ დაახლოებით 1 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა და შესაბამისად ჩვენ არ გვქონდა ინფორმაცია და არ გვაქვს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით თუ რა ტიპის შეკითხვები დაისვა ასე ვთქვათ ახალ მინისტრთა კაბინეტთან რაც შეიძლება მანამდე კი შეხვედრა გამართა ქრისტიან დემოკრატებთან ეს შეხვედრა კი ნამდვილად იყო ასე ვთქვათ და გამოირჩეოდა მრავალი კითხვით, რომელიც და მრავალი კითხვა დასვეს სწორედ ქრისტიან დემოკრატიული ფრაქცია ქრისტიან დემოკრატების წარმომადგენლებმა შეკითხვის შინაარსი შეეხებოდა თავად მთავრობის სამოქმედო პროგრამას და მის ძირითად პრიორიტეტებს, ასევე საუბარი შეეხო პოლიციის დეპოლიტიზაციასაც და ასევე საუბარი იყო ვანო მერაბიშვილის ურთიერთობაზე ქართულ მედიასთან. თავიდანვე მე სათაური კარგად ჟღერს მეტი სარგებელი ხალხს და ამ სათაურთან დაკავშირებით მინდა დაგისვათ კითხვა, ხო არ ნიშნავს ეს, რომ აქამდე თქვენი მთავრობა უფრო მეტად სხვა კატეგორიის სარგებელზე ფიქრობდა, ანუ მანამდე იყო რომ მეტი სარგებელი მთავრობას, ჩინოვნიკებს, ხელისუფლების წარმომადგენლებს და მეორე პლანზე და მეორე ადგილზე იყო თქვენთვის ხალხი და ეხა ხო არ გაგახსენათ ხალხი, როდესაც არჩევნები მოვიდა. რომ დაახლოებით 20 მილიარდი ლარი სწორედ იმ დარგების დაფინანსებას მოხმარდება, სოციალური საკითხების დაფინანსებას მოხმარდება, მაგრამ კლავად საქართველოში დაარჩება ისეთი პრობლემები, რომელიც ქართულ ოჯახებს აწუხებს და ასყან დაუგეგმავი პრობლემის მოგვარებისათვის ჩვენ გადავწყვიტეთ და სამართლიანობის პრინციპიდან გამომდინარე გადავწყვიტეთ თითოეულ ქართულ ოჯახს თუ ამას დაამტკიცებს შესაბამისად პარლამენტი გადავცეთ 4-წლიანი 1000 ლარიანი ვაუჩერი რომლის გამოყენებას საქართველოს ოჯახებს შეეძლებათ ნებისმიერ წუთს ნებისმიერ მომენტში თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს ფორმატი შეზღუდული რაში შეიძლება გამოიყენოს 1000 ლარიანი ვაუჩერი ხოდეს პირდაპირ თქვა რომ საუბარი არის იმაზე, რომ 4 წლის განმავლობაში თითოეულმა ოჯახმა უნდა მიიღოს ყოველთვიურად 20 ლარი. და უბრალოდ კითხვა ისმება, ჩვენ ეს ბიუჯეტი მართლა გვინდა მხოლოდ და მხოლოდ პიარ აქციებისთვის? იგებება თუ არა, რომ მოხდეს დაიწყოს რეალური დეპოლიტიზაცია შინაგან საქმეთა სამინისტროს? ბოლო წლებში მაჩვენა, რომ ერთი ყველაზე დიდი მიღწევა იქნება პოლიციის რეფორმა და მე ვამაყობ რომ ამაში მონაწილეობდი და მე ვამაყობ რომ პოლიციაში მუშაობის დროს მე ვნახე ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ნაწილი ჩვენი საზოგადოების, მე ვნახე აღმოჩენილ უამრავი ახალი ადამიანს შევიძინე უამრავი მეგობარი. თავად მინისტრების კანდიდატებმა გააკეთეს და ისაუბრეს იმ პრიორიტეტებზე და იმ დასატარებელ სამუშაოებზე, რომელსაც უკვე მინისტრის კაბინეტის და მინისტრის სავარძლის დაკავების შემდეგ განახორციელებენ. ჩემი ამოცანა იქნება მეტი სარგებელი მოუტანო ყველა ადამიანს, რომელიც ჩართულია განათლების სფეროში. ესე იგი, უნდა იყვნენ აუცილებლად მასწავლებლები უფრო მეტად დაფასებულები. აუცილებლად უნდა მოხდეს ყველა სკოლის რეაბილიტაცია. აუცილებლად უნდა აიწიოს განათლების დონე. მაგ ამიტომ ჩემი მუდმივი 24 საათიანი მუშაობის გრაფიკი იქნება ის, რომ ყველას ბავშვს, მასწავლებელს, სტუდენტს, ყველას განურჩევლად ყველა ადამიანს მოუტანოს უფრო მეტი სარგებელი. ახალი მთავრობის მთავარი ამოცანა არის, რომ ყველა ოჯახმა ნახოს სარგებელი იმ რეფორმების და იმ წინსვლის, რომელიც არის ჩვენ ქვეყანაში. ყველა პოზიტიური წარმატებული რეფორმა უნდა მივიყვანოთ თითო ოჯახს. ყველა ოჯახმა, ყველა ადამიანმა უნდა ნახოს სარგებელი იმ წინსვლის, რომელიც არის ჩვენ ქვეყანაში. ეს იქნება დაახლოებით 20-25-კაციანი ეფექტური მართვის მქონე ჯგუფი, რომელიც ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ თითოეულმა საქართველოს მოქალაქის ოჯახმა იგზნოს იმ რეფორმების შედეგი, რომლითაც ნაწილი სარგებლობს და ძალიან დიდი ნაწილი ვერ სარგებლობს. დღეს შინაგან საქმეთა უყოფილ შინაგან საქმეთა მინისტრს და უკვე მომავალ პრემიერ მინისტრობის კანდიდატს ვანო მერაბიშვილს და ასევე მის გუნდს არ შეხვდა და ბოიკოტი გამოუცხადა. ეს იყო ფრაქცია ერთობა სამართლიანობისთვის, მათი პოზიცია დღეს სპეციალურ ბრიფინგზე დააფიქსირეს, როგორც ისინი აცხადებენ, არ უნდათ მონაწილეობა მიიღონ ასე ვთქვათ დანაშაულებრივი მთავრობის ლეგიტიმაციაში. ახალი მთავრობის შემადგენლობაში, რომელიც 8 წელია 15 ადამიანის ირგვლივ ტრიალებს, ახალი ამ რეჟიმისათვის არაფერია. ქართველი ხალხისათვის კი ნამდვილად მიუღებელია. მიუღებელია იმდენად, რამდენადაც, როგორც ჩანს, სააკაშვილმა გადაწყვიტა ღიად იაროს დიქტატურის გზით.
ყველა კანონის მოთხოვნის იგნორირებით ხდება დაჩქარებული წესით განხილვის მოგესალმებით ხვალ უკვე პარლამენტის პლენარულ ცხოვრებას უნდა გამოვიდეს ახალი მთავრობის შემადგენლობა დასამტკიცებლად და ახალი საპროგრამო ტექსტი, რომელსაც ჩვენი პროგრამის მთავრობისას ნამდვილად ვერ ეწოდეთ, თუმცა ეს არის კარგად დავიწყებული ძველის გადამღერება, ჯერ 2008 წლის 5 იანვარს პრეზიდენტის საპრეზიდენტო არჩევნების წინ არსებული, ესე იგი ცრუ დაპირებები. პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა და რამდენიმე ახალმა მინისტრმა პარლამენტში უკვე დაასრულა საღამოს 7 საათისთვის კი გამართება შემაჯამებელი ბიუროს ხდომა, რომელზეც უკვე დარეგისტრირდება ოფიციალურად და შეშეჯამდება დღევანდელი დღის შედეგები და უკვე ხვალისთვის, ხვალ დილისთვის სესიაზე განსახილველად გავა მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლობა, რომელსაც მინისტრთა კაბინეტი და უკვე ხვალ გახდება ცნობილი გამოუცხადებს თუ არა პარლამენტი ნდობას ახალ მინისტრთა კაბინეტს და ახალ პრემიერ-მინისტრს. მადლობა ნოდარ საკანონმდებლო ორგანოდან ნოდარ ჩაჩუას საუბრობდა.